დიახ, მხოლოდ არ დაიდარდოზე რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ ვიცი რადიო მიმღებით, ჩვენ სტალღაზე არის მომართული აქვე ჩვენს ზვირფას ემიგრანტებსაც მივესალმები, ვინც ახლა ინტერნეტის საშუალებით გვისმენს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია, ყველგან იქ, სადაც საქართველოა. და დღეს პარასკევია, მადლობა რომ შემოგვიერთდით, ეთერშია რადიო დუეტი და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, უნიჭერესი მუსიკოსი, კომპოზიტორი, შემსრულებელი ციური მჭედლიძე. მოგესალმებით საღამოში და ძალიან მიხარია რომ დღეს გვესტუმრეთ და ბევრ სიახლეზე ვისაუბრებთ თავისთავად გადაცემის განმავლობაში, ასევე ჩვენს რადიო მსმენელებს გავახარებ იმით რომ დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას და ასევე გვექნებათ ცოცხალი შესრულება. ჯერ დავიწყოთ იმით, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ? კარგ განწყობაზე ვარ, როცა მოვდივარ თქვენ რადიოში, თამუნარგო შეიძლება დაგინახვან შენ ან გიორგი და მე კაი განწყობაზე არ ვიყო, ყოველთვის სიხარულით მოვდივარ ჩემი თამუნარგო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩვენ ეთერს მიღმავ, საუბრობდით, მე ახლა მინდა აი გავშალოთ თუნდაც პერსონას თემა, მოგილოცოთ და უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ ამ თემაზე, როგორი სახის იგივე დაჯილდოება არის, გრანდიოზული დაჯილდოება უკვე წლის ბოლოს გველოდება და მოდით აი ამ თემაზე ვისაუბროთ ჯერ. ჩემთვის ძალიან სასიხარულო იყო და დასაფასებელი, რომ თელეში ცხოვრების შრომის შედეგი რაღაცა აი ესე დამირეკეს და მითხრა, ძალიან გამიხარდა, საკმაოდ საინტერესო ბორდი იყო შეკრებილი, რომლებაც აი აბოციეს რამდენი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სფეროებში მიღწევები ვისაც აქვს, ვისაც დიდი წვლილი აქვს შეტანილი ამ თვიმ სფეროში და ნუ ერთ-ერთი რატომაც მეც მოვხდი და ძალიან გამიხარდა, რა თქმა უნდა, ისეთ საინტერესო კარგი ადამიანები არიან, ნამდვილად ღმაწვილები და ეს გრანდიოზული დასკვნითი ღონისძიება როდის აი დეკემბერში არის დაგეგმილი და დაჯილდოვებაც იქნება დეკემბრის თვეში გალაკოცერტი, სადაც ეს იგი ოფიციალურად გადმოგეცემა თუ უკვე ეს კი, აუცილებლად, კი. გილოცავთ, გილოცავთ და თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ აი სხვადასხვა სფეროში დამსახურებული ხალხია და თქვენი დამსახურება ის, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი კარგად მღერის, კარგი მუსიკოსია და მოდით ამ თემასაც შევეხოთ, ზოგადად აი თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ სიტუაციას მუსიკალურად ქართულ ესტრადაზე, ქართულ სიმღერაზე, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი თაობები გამოზარდეთ და მე ეთერს მიღმა კითხეთ კიდეც, გაქვთ არა იგივე საბავშვო სტუდია, ანუ მესმის რომ მოზრდილებთან მუშაობთ, რაღაც გარკვეულ მინიშნებებს აძლევთ ის რომ სწორედ იმღერონის რომ იყვნენ პროფესიონალები თავის საქმეში. აი ბავშვების თემაზეც მაინტერესებს, გაქვთ თუ არა საომალოთ იგივე გეგმები და ზოგადად აი დღევანდელ სიტუაციას ქართულ ესტრადაზე, ასე ვთქვათ, როგორ შეაფასებდით ქართულ სიმღერას? ქართული სიმღერა საკმაოდ რთული რომ არის, ამას ყველა ადამიანი თავხმება და ну мне мкавда ერთი პერიოდი პატარებიც, ეხლა უკვე ძალიან დიდები არიან, ზოგი ეხლა ქუჩაში მხვდება ეხლა და გაზრდილებს ბევრს ვერცნობ ხოლმე, თვითონ გამომეხმაურებია. აუცილებლად მინდა კიდე გავზარდო პატარებიდან დავიწყო და მართლაც ალბათ ვერც დავთვლი, იმდენი თაობები მყავს გაზრდილი, ანსამბლები მყავდა, ყველა მიცის რომ ალილოს ლოტყარი ვიყავი, მე რეივერონის ხელმძღვანელი ვიყავი, ზარები მყავდა და დიდ ანსამბლებში მღერიან ჩემი მოსწავლეები და ძალიან მიხარია, აი ძალიან ბევრი კლასიკას გავყავ. და ისე ალბათ ეს დიდი შრომის ფასი იყო ამისთვის და ალბათ ეს ჩემი ცხოვრება, მიუხედავად იმისა რომ მომღერალი ვარ და ვთხილდები ახლა და როგორ ახერხებდით აი ამ ყველაფერს ერთად და დღესაც როგორ ახერხებთ? აი წარმოიდგინეთ რომ იყო პერიოდი რომ წარმოიდგინეთ ივერიაში სპექტაკლები ქონდა, რეპეტიციები ქონდა, პარალელურად ასამბლებიც ქონდა, მე ორი პატარა მყავდა მაშინ და ასე ახლა შვილიშვილი მყავს იმხელა მაშინ პატარები, მაგრამ როცა ალბათ საკუთარი საქმე გიყვარს და კარგად გამოგდის მაინც ასწრებ ხო? აი ყველაფერს ვასწრებდი, წარმოიდგინეთ, აი რა ვიცი, ან როგორ ვასწრებდი, მე ახლა მიკვირს სხვათაშორის და მაშინ ჩვეულებრივ ამბათ მიმაჩდა, ერთი სამადგილას მუშაობდი, სახში მოსწავლეები მყავდა და სუეს ქაუშიც ცალკე გასტროლები თქო. აი ეს ივერის პერიოდიც ახლა ჩამოვარდა ამ თემაზე საუბარი და შეუძლებელია რომ არ კითხოთ და აი რომ გავიხსენოთ
პატარა მომენტები მაინც. აი ეს არის თაკო, ეს არის ალბათ ჩემი ცხოვრების ყველაზე კარგი პერიოდი არის და ვიტყვი რომ ჩემი უცნება იყო კი არა, ვერც წარმოვიდგენი რომ მე ამას ამთან მექნებდა შეხება საერთოდ, იმიტომ რომ არც სპექტაკლებს რო უყურები, მე სკოლაში დავდიოდი მასში და ამ ივერიამ ძალიან დიდი გამოცდილება მომცა. როგორ დაიწყო თქვენი ნაბიჯები, რომ გავიხსენოთ? სხვათაშორის იყო ესეთი კონკურსი იყო, აი ახლა ვტარდება ჩვენ ვეცებთ ტალანტებს რაღაცა და იმ წელს შემთხვევით ესეც მოხდი და იმ წელს მე დაგია გამოვიდით გამარჯვებულების ურამელიშვილი, ეს პერიოდი იყო და ამ კონკურსზე რა თქმა უნდა ბატონი ჩემალბაღაშვილი იყო, მაშინ ფუტხუს ბასილაია იყო და ძალიან მოვეწონე ამ და იმ პერიოდში მითხრა რომ ჩვენ გავთ ფიროსმანს და აუცილებლად ერთ-ერთი მთავარი როლი გექნება და ნუ ეს არ ვიცი ოცნებაში ვერ ვიოცნებებდი და დიდი გამოცდილება იმ პროფესიონალებთან მითუმეტეს თემთემურისთან სიმღერა ხო საერთოდ არ ვიცი აი ალბათ ღმერთის წყალობა იყო ჩემთვის უდიდესი და უდიდესი გამოცდილება. დღეს მსგავსი ანსამბლები ალბათ შეგვიძლია რომ დავასახელოთ. ეს იყო რაღაცა ლეგენდა, უკვდავი და უბერებელი ხომ ასეა. კი და ამათან პირადი ურთიერთობა კიდე ცალკე თემა იყო. სცენაზე ერთია, მეორე რეპეტიციებზე მეორე და იქ კიდე ძალიან ბევრ ისეთ რამეს ხედავ, რაც შეიძლება სცენაზე ვერ დაინახო და ეს დიდი ადამიანები, ეს უნიჭერესი ადამიანები, არ ვიცი. აი სასიამოვნო რა საქართველოში ესეთი ანსამბლი რომ იყო. და არის რა თქმა უნდა. ანუ ესე იგი ფაქტიურად კასტინგზე რომ მიდიოდით ვერც კი წარმოვიდგენდით. არა, რა თქმა უნდა, ვერც წარმოვიდგენდი დამთვრდა. ესეთ შანსი მოგეცემოდა ცხოვრებაში და ამხელა გაკვეთილს მაინც. ა საერთოდ ესტრადას რო მიმღეროდი, იმიტომ სახელმწიფო კამერულში მიმღეროდი. ვოკალისტი ვიყავ, ვოკალურად მიმღეროდი. და იქ გიამუშაობდა და გია წამოვიდა იმ კონკურსზე და როიყვე გამომიყოლა რაღაც კარგად ვიყეხარ და ცდილიო და რო გავყევი მე რატომღაც ვიქრო ვიყავი ბუთი შენ სიმღერე მითხრა და იქ დავჯექი როიალზე ვიმღერე და ნუ არ ვიცი ჯემალ ბაღაშვილს არ გამოეპარა იმიტომ რომ დანარჩენი კონკურსი არც ერთი აღარ გავიარე პირდაპირ რეპეტიციაზე დამიბარეს და ასე ვუხდი ივერიაში რაღაც გიას რა შეიძლება ახლა გია ვახსენეთ ერთი დუეტი გაქვთ ხო საშობაო თუ არ ვცდები სხვა კი მე დავწერე ეგ სიმღერა ძალიან კარგი სიმღერა იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს თქვენი ერთობლივი დუეტი და სხვათა შორის არის საშობაო თუ არ ვცდები კი სახალხო არა ანუ ფიქრებზია თონზე არის იყო გადის ხოლმე ჩემს ეთერში. ძალიან მიყვარს ხოთაშვილის ეს სიმღერა, გია ყარალაშვილმა გააკეთა არანჟირება და ანუ ეს სპეციალურად თქვენი დუეტისთვის შეიქმნა. კი, მე და გიასთვის და კი დაიწერა. და აი ლექსი ჩემია, მე საერთოდ ლექსებს არ წერ და ერთი ეგ შემთხვევა იყო, რომ რო დავწერე და მეორე არის პირველი ლუბოფ, რომელიც მზია კვირკაშვილმა იმღერა, რუსული სიმღერა დავწერე და აი ენოვანი ანუ. კი, მზია ზიკოვ მიღერა არაჩეულებრივად გამოუვიდა და ისე და რატო ანუ არ ვიცი, აი ვიცი. ანუ შეჩვენიათ რომ სხვა ამ დაწერო, სხვა უფრო ანდოთ. რა თქმა უნდა, საერთოდ მე ძალიან მიყვარს მარინა ხონელიძე, ძირთადად მარინას ლექსებზე მაქვს მე ყველა სიმღერა. იმდე სიმღერები მაქვს, აი აბარას ლექსი ვისაც ეკუთვნის, იმაზე ლაპარაკობ, ვარცისფერი ქალი, ეს ცნობილი სიმღერა, რომელსაც თემი ციკლავენ წერის. და ძალიან ბევრი არაჩეულებრივი ტექსტები აქვს და ისეთი კარგად ავარ შეხამებული მუსიკას მივწერ და მარინა საოცარი ლექსები აქვს მარინას და უფრო კარგად გამომდის. აი ხლა შენ პირდა ნანა ცინცაძე ქალბატონი არაჩეულებრივი პოეტი და მოვიკითხავ ნანა რომ არა ნამდვილად ძალიან ბევრი ჰიტი სიმღერა არის არსებობს. კი და შენ პირდა რომ უნდა მოგცე აუცილებლად და დაწერე სიმღერა. და თქვენ შემთხვევაში ან ძირითადად როგორ ხდება ხოლმე, ანუ ჯერ არსებობს იგივე ლექსი რომელიც მოგწონდა შემდეგ წერთ მუსიკას თუ ინდივიდუალური შემთხვევები არსებობს? ან ლექსი წერ. აი ლექსი რომ მომეწონება, შემიძლია იმ დღესვე დავწერო. ლექსი მაწერინებს თვითონ მელოდიას. თავისთავად ხდება ხოლმე, აი ჩემი ბევრი სიმღერა ესე არის დაწერილი. ლექსი რომ მომეწონება, პირდაპირ წერ.
და ვიცი. ასე გამოდი. დადი ახლა ჩიტო გურიტო და როგორ ჩაივლიდა ახლა დღევანდელი ჩემი გადაცემა ისე, როცა ციური მჭედლიძე მე სტუმრა და ეს ვერსია არ მოგვესმინა, იმიტომ რომ ძალიან მომწონს თქვენი ვერსია სიმღერის ჩიტო გურიტო და მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კიდევ მოგესალმებით. აი ძალიან კარგი სიმღერის ფონზე და მინდა რომ აი გავიხსენოთ იდეავის ეკოთლის, იმიტომ რომ ეთეს მიღბაც აღნიშნე არ უჩება მემეშლება რამე, მაგრამ ფაქტია რომ ქალბატონს არავის არ შეუსრულებია ეს სიმღერა. ძალიან კარგი ვერსია არის, ძალიან კარგად გაკეთებული ვერსია არის და სწორედ ამიტომაც მე მინდა რომ რაღაცა ვისაუბროთ იდეავის ეკოთლის, აიდან დაიბადა ის რომ ჩიტო გურიტო. გამიცნება ხოლმე რაღაცა ჩემშვილიშვილს ძალიან კაი სმენა სხვათა შორის სამივეს ჩემშვილიშვილებს და რას აპირებენ, აპირებენ რომ იმღერონ. აუცილებლად უნდა იმღერონ და იცეკონ. მონაცემებიც აქვთ და რა ვიცი. და სურვილიც. სურვილიც აქვთ და. და თქვენ თქვენ ყევხართ. კი, რა თქმა უნდა და ახლა ჩემ ქალიშვილმა ხატია გადმომიქსავნა ანდრიას ნამღერი ჩიტო გურიტო და ისე მომეწონა. ახლა ბავშვი როგორ იმღერებდა ხო? საკუთ ისეთი ბარიტონი აქვს, ესეთი ხბოხი პატარა 5 წლის არ არის ჯერ, მაგრამ ესეთი ბარიტონი აქვს ხო და იმ მეორე დღესვე ჩავწერე მივედი საზასთან. და სათაშორის არის არაჩეულებრივი მუსიკოსი არის წითელაშვილი მიშკო ჩემი მეგობარი არის და ის უკრავს აი შესავალშიც აი თავიდან ბოლომდე რა ვიცი და ის რამოდენიმე სიმღერა გვაქვს ჩვენ კომპოზიციაც კი კომპოზიციები არაჩეულებრივი აქვს და ისეთი კარგი გამოვიდა ერთ დღეში გაკეთებული ეს სიმღერა რასაც ქვია შვილიშვილი გვაქვს ანდრია იდეა ფაქტია ანდრია და ისედაც მინდოდა სათაშორის რომ გიაყანჩელის სიმღერა გამიკეთებინა ახლა მეორე წევანასაც უყვებოდი იდეა მაქვს ცირას ავანდესია იდეა და ნახოთ ჩვენ როგორ განვახორციელებთ ძალიან მიყვარს გიაყანჩელი და ვის არ უყვარს კიდე კი ნუ და აუცილებლად გავაკეთე შეუძლებელია რომ არ უყვარდეს მისი შემოქმედება და ესე იგი საომალო გეგმები გვაქვს კი საკმაოდ კარგი სათაშორის ახლა მინუსი მაქვს გაკეთებული მანანაი მედადემ საქართველოსე დამიწერა და გიამაჭარაშვილმა გააკეთა რაღაცა რაღაც არაჩეულებრივი სიმღერა და ალბათ მალე ჩავწერ მინდა რომ სადღაც სექტემბრამდე ეს გავაკეთო მინუსი მაქვს მაგრამ სიმღერა ჯერ კარგად დასამუშავებელი თქვენ ასევე ისაუბრეთ ძალიან საინტერესო პროექტზე მამა გაბრიელთან დაკავშირებით რო გავშაოთ ეს თემა ხო ჩვენს პირდაპირ აი мама გაბრიელის თემა ეს ჩვენთვის ქართველებისთვის მithumet სამხელაღმეთის წყალობა რომ ჩვენ ამხელაწმინდანი ყავს და ხშირად ავდივარ ხოლმე სამთავროს მონასტერში ჩემი დედა ნატალია ყავს იღუმენია ჩემი შვილიშვილის ალექსანდრას ნათლია დედა ქეთევანი თვითონ დედა ნატალია და мама მირიანი არიან ანდრიას ნათლიები და ხშირად ამაქ შეხების წერტილი და დედა ნატალიას წყალობით ვითხრა რომ დაწერე мама გაბრიელზე სიმღერა და შენ თვითონ შეასრულე და ეს სიმღერა აი რაღაც ისეთ სპონტანურად დაიწერა. ხშირად ვფიქრობ, რომ რაღაც ძალამ დამაწერინა, ეს რაღაც არაბუნებრივად მოხდა, რომ ერთ დღეში დაიწერა ლექსი ჩემ მეგობარს მარინა ხონელიძეს ეკუთვნის და იმანაც ლექსი დაწერა იმ ღამეს და მეც მელოდია და რაღაც ესე უცებ შეიქმნა მე რა მამულაშვილის არანჟირება არაჩეულებრივი მუსიკოსის მე გუნდი ჩაწერა რუსავს ყავს არაჩეულებრივი ასამბლე მამკა გულაღაშვილის ფიროს მანი გუნდიც და დაწერილია ესე გუნდით და ფილმში შევიდა სამი ფილმია мама გაბრიელზე არაჩეულებრივი ჭიერესი რეჟისორი ყავს ცერცვაძე კოტე და სათაშორის საერთაშორისო ფესტივალი იყო რელიგიურ თემაზე და გრან-პრი აიღო мама გაბრიელზე გადაღებულმა ფილმმა და იქ რამდენიმე ბევრი სიმღერა მუსიკალური რედაქტორი ვიყავი ამ ფილმების და ესე კარგად დაგვირგვინდა და ალბათ იქ мама გაბრიელის წყალობაც იყო დიდი მადლია და რა თქმა უნდა და ხშირად დავტივარ და ხშირად ისეთ რამებს თხოვ ხოლმე მისრულებს мама გაბრიელი და აი ეს ვფიქრობ ხოლმე რომ აცერ წმენაც მაქვს ისეთი რომ აი რამესაც რომ დავკარგა რომ ვეთქვი რომ мама გაბრიელ მაპონინე არ არსებობს მე ის არ ვიპოვო ის ნივთი არ ვიპოვო არაც ვეთ мама მოგცამ ისე შეიძლება რომ ყავს და ხშირად მისულიყავით მის მუსიკასთან. ხშირად და ძალიან საინტერესო პროექტზე ისაუბრეთ ახლა და ძალიან კარგია რომ გავაჟღერეთ ჩვენი რადიოს მეშვეობით რუსთავში რა ხდება.
რუსთავში ვცხოვრობ, იქ დავიბადე, გავიზარდე, იქ დავამთავრე ჯერ მუსიკალური სასწავლებელი, სკოლაც იქ დავამთავრე, მეჩვენეთე საშუალო სკოლა და ქალაქი. რუსთავ ქალაქი, არაჩვეულებრივი ქალაქი ყავს და წარმომადგენელი ლაშაკი ყავთ რამიშვილი. აი ძალიან ჭირი ხალხი ყავს ჩვენ ქალაქში, მარტო მუსიკალურად არა, მხატვრები ყავს, მოქანდაკეები ყავს, ასამბლები ყავს. აი ასამბლების თემას მინდა დაუბრუნდე, რა სიახლეები შეიძლება იყოს ამხრივი. იმიტომ რომ ძალიან ბევრ პროექტზე ეჭიდებოდით წლების განმავლობაში და ახლა თუ არის კიდევ რაიმე საინტერესო პროექტები. სხვათაშორის მე მგონი ცნობილი საკმაოდ ისეთი ანსამბლები ჩამოთვალე, თუთარჩელა ეს გენიალური ანსამბლი ყავს რუსთავს, ან მსოფლიომ გაიცნო და თვითონ თამარ ბუაძე არაჩვეულებრივი მუსიკოსი ყავს, მე რუსთველი. სხვათაშორის თამარის მეუღლე არის არევა წეანუ გზარია, გენიალური ისეთი კარგი მომღერალი რეგენტიცე არის და თვითონ ეს ფიროსმანი არის მამუკა გულაღაშვილი საუნიჭერესია. სხვათაშორის აქ ჩვენ ვიყავით მოწვეული ლაშასთან გადაცემაში ვიყავით და თუ რამე გუნდებს წერ ხოლმე ფიროსმანთან, ანსამ ფიროსმანთან და მე თვითონ კულტურის სამსახურში ვმუშაობ, ბევრი გეგმები მაქვს მე თვითონ და აი თუ მომცემ შემი ქალაქი საშუალებას რომ ეს მახორციელებინონ, ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება სხვათაშორის. ძალიან განხარებთ რუსთავ ქალაქს და იქ მაცხოვრებლებს და ახალ თაობაზეც ესე იგი არის რაღაც გარკვეული გეგმები, ხო? კი, აი სხვათაშორის ახლა არ შემიძლია მე გიორგი არ ვახსენო, გიორგი რომელიც ახლა რო იყვნენ წასულები იტალიაში რომ იმღერეს სიქსტის კაპელაში, ოროველა მეც იმღერა, ესეც რუსთაველი არის, სამი ძალიან კარგი მომღერალი ყავს და სამი ძაგვას ხელა და ზამბიხარია. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საოცარი შესრულებისთვის. ორი სიმღერა, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომელიც ლაივში შესრულდა დღეს, სრულიად სხვაგვარად. კი. აი სრულიად თქვენებურად, განსხვავებულად. ეს საერთოდ ნინო ლაგურგულია მიყვარს ძალიან და ესეც სხვათაშორის მამა გაბრიელის საუნდტრეკში ესე შესრული და ზვიატის ყოველთვის ვაწუხებ ხოლმე იმაზე, რომ დუდუკი დამეკრას, იმდენად ფაქიზად უკრავს, იმდენად ქართულად უკრავს, არ შემიძლია რომ არ აღნიშნო და ქართულად და თქვენებურად, იმიტომ რომ არის რაღაც გარკვეული სიმღერები, რომელსაც ლაივში ასრულებენ და თითქოს ანუ ვერ განასხვავებ, ანუ ერთი ადამიანი მღერის და ეს იყო ეს ორივე სიმღერა იყო სრულიად სხვა სახით თქვენებურად წარმოდგენილი და მადლობა ის რომ დაატკბეთ ჩვენი რადიო მსმენელები, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს და მოდით ვისაუბროთ უკვე სიმღერაზე შენ გიგალობ. ეს საკმაოდ ისეთი სიმღერა, ეს არის გოგი ჩაბაძის სიმღერა. სხვათაშორის ეს სპექტაკლისთვის არის მიხეილ ჯავახიშვილს ეკუთვნის კურკას ქორწილი და სადღაც დასაწყისში გამოიცა ესეთი ჟურნალი იყო ადრეივერია და იქ დაიბეჭდა და რატომ მოეწონათ მერე და 69 წელს შედგა ამ ნაწარმოების სპექტაკლი კურკას ქორწილი და იქ კურკას შეყვარებულ სიმღერის შენ გიგალობ და ისე მომეწონა. სხვათაშორის სანამ მე თვითონ კლავირი არ ნახე, თვითონ ხო ეს სიმღერა არ ვიცოდი და ის ვარიანტი გავაკეთე როგორც არის დაწერილი, თვითონ ნოტებიდან გადმოვიტანე და ძალიან მიყვარს. სხვათაშორის ჩემი ასამბლის ბიჭებიც ასრულებდნენ, თვითონ არანჟირება ეკუთვნის ჩვენთვის და შენთვის, ჩემთვის, ყველასთვის აყვარებს ცირა ზიშვილს და ესე გამომვიდა რომ ძალიან კარგი ის არის სიმღერა, თვითონ ტექსტი მიხეილ თარხნიშვილს ეკუთვნის და ნაცი მგონი შეიყვარეს ჩემი მაყურებელი. კი, აუცილებლად, აუცილებლად დავაპრემიერებთ მოკლედ ამ სიმღერას და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, კიდევ რამე ხომ არ გამოგვჩა, რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ იგივე საზაფხულო სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ეხლა რაც არის ჩასაწერი მაქვს ეს სიმღერა, თვითონ მანანა იმედაძის სიმღერა, არაჩვეულებრივი საქართველოს, ეს პატრიოტული სიმღერა, საქართველოს ისეთი ლამაზი სიმღერა, აი არ ვიცი, მუხრამ რაჭავარიანს ეკუთვნის, გენიალური ჩვენს პოეტს და აი ეს მომართული ვარ, მithumetes უკვე გამზადებული გვაქვს მინუსი გიამაჭარაშვილმა გააკეთა, ეს არაჩვეულებრივი გაკეთებული არის და ბევრი რაღაცეები მაქვს კიდევ და ნახოთ თუ მოიცლის ცირა კიდე ცირა საინტერესო სიახლეებით, ესე იგი აუცილებლად შემოგვეცდებით უახლოეს მომავალში და მე ბედნიერ ზაფხულს გისურვებთ ამ ახალ სიმღერას თავისთავად ბევრ წარმატებებს უსურვებ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ის რომ ესე გაალამაზეთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა რადიო დუეტი. დიდი მადლობა მე პირიქით გაგეთ
თამნა თქვენ და ჩემ გიორგის მშვენიერაც ჩვენგანაც დიდი სიყვარულები თქვენ უყვარს არ დაიდარდოს ნიჭიერი ხალხი და მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემა არ სრულდება მოვისმინოთ ციური მჭედლიძის ახალი სიმღერა შენ გიგალობ მოისმინეთ შეაფასეთ შეიყვარეთ სარეკლამო რგოლის დასრულებისთანავე მორიგ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით